მოიწყეთ ახალი პროექტი, რომელიც საქართველოში ავტორიზებული უნივერსიტეტების იურიდიული ფაკულტეტების 30 სტუდენტს, რომლებიც შერჩეული იქნებიან სამართლიანი კონკურსის შედეგად, მისცემს შესაძლებლობას გაიარონ პრაქტიკა იუსტიციის სამინისტროში და რაც ყველაზე მთავარია, განახორციელონ საკუთარი ინოვაციური იდეები იუსტიციის სამინისტროს დიდ გუნდთან ერთად. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროექტის აქტიური მხარდაჭერისთვის და ასევე წარმატება უსურვო ყველა კონკურსანტს. ეს პროექტი, რომელიც დღეს იუსტიციის სამინისტრომ დაიწყო, არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით სტუდენტებისთვის, რომ მათ თავიანთი ცოდნა და უნარების რეალიზება უკვე მოახდინონ იუსტიციის სამინისტროში, სხვადასხვა პროექტების ფარგლებში, აიმაღლონ სამართლებრივი ცნობიერება და კიდევ უფრო დახვეწონ თავიანთი ცოდნა და უნარები და შესაბამისად უფრო ყარი კარიერული წინსვლის გარანტიები ჰქონდეთ. ეს ხელს შეუწყობს ჩვენი ახალგაზრდების ჩართულობას, როგორც სამინისტროს ყოველდღიურ საქმიანობაში, ასევე იმ პროექტებში, რომელსაც ახორციელებს იუსტიციის სამინისტრო საგანმანათლებლო კუთხით. მთლიანობაში, რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი საინტერესო პროექტი, რომელიც როგორც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს შეეხება, ასევე სახელმწიფო უნივერსიტეტებს, ასევე რეგიონალურ უნივერსიტეტებს. ინოვაციური ახალგაზრდული კლუბის ფორმირება სახელმწიფო მხრიდან გადადმული ის ქმედითი ნაბიჯია, რომელიც ერთისხრივ არის დროის შესაფერის იარაღი, რომელიც პირდაპირ პროპორციულად აისახება სახელმწიფოსა და იურისპრუდენციის განვითარების ეტაპებს. დღეს იყო საინფორმაციო შეხვედრა მოწყობილი იუსტიციის სამინისტროს მიერ ახალგაზრდული კლუბის შესახებ, რომელიც მიზნად ისახავს კვალიფიკაციური კადრების მომზადება შერჩევას და შემდგომში დასაქმებისთვის მომზადებას საჯარო სამსახურებში. იუსტიციის სამინისტროს მიერ ინიცირებული ახალგაზრდული კლუბი საქართველოში ავტორიზებულ უმაღლესი სასწავლებლების დაწესებულების სტუდენტებს აძლევს შესაძლებლობას ჩაერთოს სამინისტროს საქმიანობაში, გაეცნონ სამინისტროს პრაქტიკულ საქმიანობას და მათ მიერ მიღებული აკადემიური ცოდნის რეალიზება მოახდინონ იუსტიციის სამინისტროს სტრუქტურულ ერთეულებში.